მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ავტოსადგურო უკრიბას, სადაც საგანგებოდ მოეწყო კოსმოდრომი და გასაფრენად ემზადება კოსმოსური ხომალდი. მთელი საქართველო სულ განაბული ელოდება ამ მოვლენას. დღეს მშობლიურ მიწას მოსწყდებიან და ეს ღია კოსმოსში აიღებენ ყველასათვის უსაყვარლესი მომღერლები ბუთქუნა და თამაზა. მოდი ბიჭო, მოდი მოაწექის, მოაწექე ბიჭო, მოდი მოაწექე. მოდი, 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 მოა, კარგია, კარგია, აქ მე შავალაგებ თამას ყველაფერს. ო, ო, ო. შეხედე მას. ამის უნდა ამას შვადგასო. შემახედა ერთ. ო. კარგია, კარგია, ყველაფერი კარგად არის ნამდვილად. მოგლეთ. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. აა, მაყურებელს აინტერესებს, სად ვიფრინავთ, რატომ ვიფრინავთ, როგ ვითხრათ ერთ ორი სიტყვა. აა, პირველ რიგში ჩემი სალამი ყველას, თელს მსოფლიოს მინდა. აა, მივესალმო. მინდა გითხრათ, რომ მსოფლიო ცივილიზაციამ გადაწყვიტა, რომ ახალი სიმღერის გაშვება იყოს საჯირო კოსმოსში და ასევე მსოფლიო მუსიკალურმა საზოგადოებამ, ვინ თუ არა ჩვენ არ გავეშვით კოსმოსში, ასეთი გადაწყვეტილება მიიღო, ამიტომ მე და ბატონი გითხრა მიემგზავრა. გაჩერდე ბიჭო, გაჩერდე გეყონოს. და ხო შეიძლებოდა ჩანაწერი გაგეშვა თანამგზავრით, რომ აი აქ უკვე ცდებით შემოკარგო, ცდები ნამდვილად მეც მინდა ბელტივით სალამი მიუძღვნა ჩვენს ტელემაყურებელს, ნამდვილად ცუფასო მეგობრებო, ცდებით შემოკარგო და გეტყვით რატომ იმიტომ რომ ჩვენ პირადად თუ არ ჩავედით ჩვენს თანამოძრავ უცხო პლანეტელებთან და ჩვენ არ გადავეცით ის ემოცია, ის სიხარული, ის ოხშივარი, რომელსაც ჩვენი სხეულები ასხივებს შემოგარგო, ისე არაფერი არ გამოვა. როგორც მოგეხსენება, ჩემო თამაზ, ჩემო არაჩეულობრივი ჟურნალისტო, ჩვენ მოვლენილი გვაქვს მთელი მსოფლიო, შემოვლენილი გვაქვს ფაქტიურად მთელი, ესე ვთქვათ, დედამიწა, იტალიის, საბერძნეთის, ისრაელის და ამერიკის შემდეგ უკვე დრო დადგა ჩავეხუტოთ ჩვენს უცხო პლანეტაზე მოღვაწე თანამემამულებს, ნამდვილად ჩემო მეგობრებო, ამიტომ აი ეს ყველაფერი დაიგეგმა და ჩაყარდება ეს ყველაფერი მოვეფერებით, სიმღერებით, სიყვარულით და რა ვიცი. ყველაფერი იქნება მოგლე. აქვე ჩავეჯრები თუ შეიძლება და აქვე უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო კოსმოსურ სააგენტო ნასას, რომელმაც აგო ეს ხომალდი სპეციალურად ჩვენთვის და აქვე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს უცხო პლანეტელ პრეზიდენტს, რომელმაც დაათმო ეს ურთიერთობები галактиკაში და უკვე თამამად მიგზავრებით ას უყოლანდი ერთად. ასაგები. ერთი კითხვა მაქვს, მართლა მთელი მსოფლიო მობილი გაქვთ? აბა? აბა როგორ გაქვს? მთელი მსოფლიო მობილი გაქვს, აბა როგორ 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 იქნება? რას ნაბარა გაქვს? მთელი მსოფლიო შეგენაცვალე. ის რა ქვია? იტალია, ჩხოროწყო, ჩალენჯიხა, სარკა. ეს მეტიგერა, მეტიგერა, მომწერა, მომტრიბიტა, გვალბატარა. უნდა კითხოთ ჩვენს განსაკუთრებულ დამოკიდებულებას ქალებისადმი. როგორ გაძლებთ ქალის გარეშე კოსმოსში? აი ეს ფილტა ყოველ შესაძლოა დაუშვოთ ბალცუნბო ჟურნალისტო, მინდა გითხრათ, პირიქით, პირიქით, თავი სიხარულით ის არის ჩვენ ერთ-ერთი მთავარი мотиваცია სასიხარულო იმისა, რომ ჩვენ მივემგზავრებით სწორედ იქ, იმიტომ რომ ჩვენი ჰორმონები ფაქტიურად უკვე გაცდა галактиკას და აღარ გვაკმაყოფილებს ორი ძუძუ და უბრალოდ უფრო მეტი და კარგი და ესე ვთქვათ ჩვენი ჰორმონები ფიგურას საშუალება როგორც იწერებიან ზომიდან. მართლაც მხიარულები ჩანხარდება. არ გეშინიათ ფრინავითებშის? ბრინავის საინერო აღსანა ჩემო მეგობა, რომ საერთოდ არანაირ დისკომფორტს არ განვიცდი ამ ხრივ პირიქით, ამ ბრინავ საინზე თუ ხაშლამა აძღვია კიდე და თანთალებს ქალის ნეზოსა გლაცრული კომფორტაბელი სიტუაცია. და ერთი კითხვაც მექნება, კითხვა რა, თხოვნა მექნება, მე ვიცი რომ ეს სიმღერა სპეციალურად ამ დღისთვის დაიწერა და გალაქტიკას ეძღვნება, უბრალოდ მთელი მსოფლიო გვიყურებს ეხლა და უნდათ რომ მოისმინონ ეს სიმღერა, პრეზენტაცია რო იყოს ერთგვარი. კი ბატონო, ვინც მოცილად არის და არის ტელეეკრანებთან და ახლა პირდაპირ ტრანსლირებულად უყურებენ ჩვენს აკოპნას და ჩვენს გამგზავრებას კოსმოსში, სიამოვნებით შეუსრულებთ ამ სიმღერას და რას ერთიებობთ. ჩეკ, ჩეკ, ჩეკ. ზევით გვინდოდა პრემიერა ყოფილიყო, მაგრამ მაინც არ აუშავს. მოგზავნები არ გავაკეთოთ, კი ბატონო. აქვე შეასრულებთ? დიახ, დიახ, დიახ. აქვე ჩვენს ხომალდთან კი ბატონო არ არის პრობლემა. ბიჭო, მომისმინეთ ამას.
კიდეთ მუდგუნ მომიზმელი ახლა გვაუბრუნდებით შენ. ნუ გააღებ ახლა ფორტოჩკას იქ და სტრატოსფეროს აერს, ნუ დამწხებს კისერში ეს ნეავი, თორე გამიცივდება, ხო იცი და სემინები დუშამი ყო მარცხნივ. კიდე ნაბანი ხარგასო? ნაბანი გადავიღერ ხოლმე, ცოტა ხოლმე. აი ეს ბიჭო დაბალნო წინა სამართლის მიკროფონი. ალგი მიბღერო თაბახ ხო? სკიფო, სადარი სკიფო. სკიფო, კოსმოსური ფონოგრაფა. თევში და ბოსტონში, თელავივში, ლონდონში, ვიძლი ბევრჯერ დაგვიბერია. ყველა კარი მოვხურეთ, პლანეტა მოვწურეთ, ახლა გალაქტიკის ჯერია. ცრემლითა და გოდებით, თბილის მშვიდობებით, ჩემო ლეგენდავ დარაკო. კალონგასაც მივაგნებ, ოცლარიანს მივართმევ, რაკეტა რომ გავაზაბრანო. Ивлина в космосе бис да сапрода Гули эмоции туралия Марсело холоднердит момицекин Зеленая, зеленая моя შავდივარ, ორბიტაზე გავდივარ, ჩერეს ცისარტყელის ფერები. ნეპტუნსა და პლუტონზე დიდი ფეხის წვერებით სამკურნიდან მოგეფერები. გულიანად ვიმღერებ, ნებიანად ვიცეკვებ, არ დამეწუნება პლასტიკა. მაპაზიეთ შაკრულო, ვარსკვლავებზე გაკრულო, უნდა შეგიცვალო პლასტიკა. Марсе икнеба болу остановка Цинцан диди цепи в гольям Шесмо са сме на двици гаи цеба Космосури и лармония Tuare, Plutoni da Marsi Asteroiduli, Lodibar Venera Gadarchenis, Argat Shansi Tamhdi Bombonerit, Lodibar Ивлина в космосе бис да сапрода Гули эмоции туралия Марсело холодное бит момицеки Зеленая, зеленая моя Могилет. Да, да. Да, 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 да. Гамдивар ბაქი. Да, მოსმასი და რა ხომალდი, გამაგებინე. რა გქალოში? რა მინდა და სამსახურში მიდიხარ არ მიბარებ. რესტორანში მიდიხარ არ მიბარებ. ქალებში მიეთრევი და არ მიბარებ და კოსმოსში რა მიფრინა, ეგეც ტელევიზორი და უნდა გამეგო? რა დღეში? გქალოში, რა დღეში? რა დღეში? მიუფრინო დაგერ სპეციალურად
ნასამ გაგვიგეთ რაკეტა. გეშლება საყვარელო. გეშლება. ნასამ აგიგოთ ეს რაკეტა და მე გაგიკეთეთ. ერთი მომენტი. თამაში მოხედი ახლა. შენ აი ვერ დამინახე რა. ეს არ არის. აჩუ ეგეუბნებ. მე მოთქვა გავლოგე. ვინც ახარ ნერვები მაქვს მოშლი. შენ არ იცახტი შენ იდიოტო შენო. სიმორეთში უნდა წაგიყვანო დედაშეთან ამ შაბათ კვირას. მე მე მიმყავ. სად მიდიხარ მე? მიმყავხარ რა გიძა მე? სად მიყავარ ნეპტუზე? გოგო, სიმონეთი თუ არ გაიარე ნეპტუზე როგორ მოხდება ეს გზა? გველი დავე. რაშო. მართლა შეუგლება ეს? მიგერა და სიმართლე. ბრავო, კაცო. მოდით, კაცო, პირველობით თქვენ იმას კი ქაბატონები შეუშვათ, კაცო. ადგილი დაიკავეთ, მეტი შეიკავეთ. სიურბრი. მოდით, თამაზას უთხარი რომ მეუღლეების გაროს შეიქ, კაცო. მე რა კარგია, სიურბრი. შედი, მოდი, კაცო. მოდი, აბა შედი. აბა მოდი. შედი, შედი, მივი, შედი. შედი, შედი, შედი. შედი, შედი, კაცო. გადაშენ. მოდი, აბა, აბა. დაგორე, ის გაგორე. აკეთო. მაკედონ, აბა, ბიჭო, საცხლი დავაიდან. დავაცხლი. აბა, წერიდა. აი, შეგეძლო. ძალ აბა მეძვიერად. აბა გარდაიქმნა. ეგ გენაცო. ბიჭო, ესეთი კი გაუჩით ახლა მასობა. შენი დაწოვიდე, ბიჭო. ბიჭო, ახან ესენი მოვიშორე, წამოდი შენ ახლა დიღმის გზაზე. ხო. იქიდან ყველაფერი გამძევს მარსამდე. რა პრობლემა აქვს? ხერხულ ამძევ. საითარა. ახსნა ბიჭო. აბა, დავა, კარგად იყავით. Thank you.